მეათე კლასელმა გოგონებმა ქალაქში საცობებთან დაკავშირებული მდგომარეობის გამოსასწორებლად პროექტი უნივერსალური შუქნიშანი შექმნეს. დემნაგვასელიას დიზაინით შექმნილი ტანსაცმელი აქტუალობას არ კარგავს. ამჯერად ბალენსიაგას კრეატიულმა დირექტორმა იმ ადამიანებზე იფიქრა, რომლებსაც სამსახურში დრეს-კოდი აქვთ. ამერიკელი კინოპროდიუსერი ჰარვი ვაინშტაინი ნიუ-იორკის პოლიციაში ჩაბარდა დეტალები დღევანდელი ნარატივით. ოთხშაბათია დღეს 30 მაისი და მორიგი აქტუალური საკითხების განხილვით მზად ვართ საინტერესო დღის ნაყოფიერი სტარტისთვის. ვნახოთ გადაცემის ანონსი და გავხსნათ დღევანდელი ამბის თხრობა დილამშვიდობის. ოთხშაბათის გადაცემა და ნარატივით სტუმრები. ნინია კაკაბაძე, საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრი და მანანა მიქაბერიძე, რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის ხელმძღვანელი. ეს ქალების ნარატივია. გვანცა ლახიძესთან ერთად. პარლამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე თამარ ჩუგოშვილი და ღია მმართველობის პარტნიორობის საპარლამენტო საბჭოს წევრი კახაბერ კუჭავა საქართველოში ვიზიტით მყოფ საპარლამენტო შორისო კავშირის გენერალურ მდივანს მარტინ ჩუნგონს შეხვდნენ. შეხვედრის მთავარი თემა იყო ღია მმართველობის კუთხით საქართველოს პარლამენტის მიღწევები და ამ მიმართულებით საქართველოში განხორციელებული რეფორმების სხვა ქვეყნების პარლამენტებისთვის გაზიარების საკითხი. ამასობაში რელიგიების სწავლება სკოლებში მივესალმები, რადგან თანამედროვე სამყაროში რელიგიების სახელით წარმოებული კონფლიქტების პირობებში უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ მოსწავლეებს თეოლოგიის საწყისებში ჰქონდეთ საკმაოდ მნიშვნელოვანი ფუნდამენტი ცოდნის თვალსაზრისით. ამის შესახებ საქართველოს პარლამენტის განათლების კომიტეტის თავმჯდომარე მარიამ ჯაშმა განაცხადა. როგორც ჯაშმა აღნიშნა, ის მზად არის საკითხზე მომუშავე სპეციალური ჯგუფის წინადადება განიხილოს. განათლების კომიტეტის თავმჯდომარემ ასევე განაცხადა, რომ რელიგიების ისტორიების სკოლებში შესაძლოა ჰუმანიტარული მიმართულების პედაგოგებმა ასწავლონ, თუმცა აღნიშნა, რომ მათ განათლების სამინისტროს მიერ შემუშავებული გადამზადების სპეციალური კურსი უნდა გაიარონ. ჩვენ ამ საკითხზე მარიამთან გვქონდა საუბარი სტუდიაშიც. გვახსოვს, ინკლუზიური განათლება არის გამოწვევა, რადგან მოითხოვს თითოეულ მოსწავლესთან ინდივიდუალურ საჭიროებებზე დაფუძნებულ სასწავლო გეგმებს. ამის შესახებ საქართველოს განათლების და მეცნიერების მინისტრის მოადგილე ლია გიგაურმა განაცხადა. როგორც გიგაურმა აღნიშნა, სამინისტროს 2018-2021 წლების სტრატეგია აღნიშნული მიმართულებით უკვე შემუშავებული აქვს და კონფერენციაზე განათლების და მეცნიერების სამინისტროს მიერ შემუშავებული ინკლუზიური განათლების მოდელიც განიხილეს. ასევე ინკლუზიური განათლების განვითარების მიზნით შემუშავებულ ინკლუზიური განათლების განვითარების 2018-2021 სტრატეგიასა და პრიორიტეტებს. კონფერენციას სომხეთის, ალბანეთის, ბუანია ჰერცეგოვინას ქვეყნების წარმომადგენლები ინკლუზიური განათლების საკუთარ მოდელებზე, სისტემის სუსტ და ძლიერ მხარეებზე ისაუბრეს და არ გამოგჩენიათ ცხადია ყურადღების არეალიდან. საქართველოს სახალხო დამცველმა თბილისის სააპელაციო სასამართლოს შპს-ის საქმესთან დაკავშირებით სასამართლოს მეგობრის მოსაზრებით მიმართა. დოკუმენტში საუბარია გამოხატვის თავისუფლებით დაცულ სფეროსა და მისი მართლზომიერი შეზღუდვის სტანდარტებზე, რაც სასამართლოს განსახილველი საკითხის სათანადოდ შეფასებაში დაეხმარება. სახალხო დამცველი მიმართავს სასამართლოს გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის საკითხზე მსჯელობისას მხედველობაში მიიღოს საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოსა და ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოს მიერ დადგენილი კრიტერიუმები. სახალხო დამცველის მითითებით მნიშვნელოვანია სააპელაციო სასამართლომ საჩივრის განხილვის ფარგლებში ყურადღება გაამახვილოს იმ გარემოებაზე, რომ გამოხატვის თავისუფლებით დაცულია არა მხოლოდ ის ინფორმაცია და იდეები, რომელთაც იზიარებს საზოგადოება, ან არ არის შეურაცხმყოფელი, ან მისდამი იდენტური დამოკიდებულება, არამედ ისეთებიც, რომელიც შეურაცხყოფს, შოკის მომგვრელია და აწუხებს სახელმწიფოს ან საზოგადოების ნებისმიერ ჯგუფს. ეს საკითხიც არაერთგზის განვიხილებთ ცხადია ქალების ნარატივის არეალში. მეათე კლასელმა გოგონებმა, როგორც უკვე აღნიშნეთ, ჯული მუხაძე, მარიამ ბარიაშვილმა და ნინო ბულბულაშვილმა ქალაქში საცობებთან დაკავშირებული მდგომარეობის გამოსასწორებლად პროექტი უნივერსალური შუქნიშანი შექმნეს. პროექტის აღწერისას შუქნიშანს ნებისმიერ დროს შეუძლია გზებზე არსებული ახალი რეჟიმის შესახებ ინფორმაციის ათვისება და დამუშავება მათ შორის. მოწყობილობას აქვს ხელისმართვის რეჟიმი, რომლითაც პატრულს შესაძლებლობას აძლევს საჭიროების მიხედვით შეცვალოს შუქნიშნის ფერი. ამასთან უნივერსალური შუქნიშანი კითხვა-პასუხისთვისაც არის მზად, ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი, მას შეუძლია უპასუხოს ბრძოლის შეტყობინებას და მიაწოდოს ინფორმაცია თუ რა მდგომარეობაა ამა თუ იმ გზაზე მოძრაობის მხრივ. გოგონები აგვისტოში ამერიკის საელჩოს დაფინანსებით გოგონათა საერთაშორისო ბანაკში მიიღებენ მონაწილეობას და მოვიკითხავთ ცხადია ამ ინფორმაციასაც შევაჯამებთ უკვე სტუდიაში. პიანისტი ანა ყიფიანი საფრანგეთში სოლო კონცერტებს
გამართავს 11 ივნისს ლილე პიანო ფესტივალზე. ქართველი პიანისტი ანა ყიფიანი სოლო კონცერტს გამართავს, როგორც უკვე აღნიშნეთ, იგი ფესტივალზე როგორც Anteprima Production-ისა და Art Medeos ოფიციალური არტისტი, ისე იქნება წარდგენილი იგი ბეთჰოვენის, შუმანის, ლისტისა და ლაღიძის ნაწარმოებებს შეასრულებს. აღსანიშნავია, რომ ამ კონცერტზე უკრავენ ისეთი ლეგენდარული პიანისტები, როგორებიც არიან ბერეზოვსკი, ლუგანსკი, ასევე გარდა ამისა უამრავი ჩამონათვალია, როგორც ჩარშენდელი პიანო კამპოს International Competition-ის ლაურეატი, ანა სოლო კონცერტს Our Sour Hours ფესტივალზე 24 ივნისს გამართავს, სადაც მოცარტის, ბრამსის, რაველისა და ასევე პროკოფიევის ნაწარმოებებს დაუკრავს. შეგახსენებთ, რომ ანა უამრავი პრემიის, გრან-პრის მფლობელი გახლავთ და ისეთი კონკურსების ლაურეატი, როგორებიცაა ვლადიმერ კრაინევის სახელობის პიანისტთა საერთაშორისო კონკურსი, ნიკოლაი რუბინშტეინის სახელობის პიანისტთა საერთაშორისო კონკურსი, ვერბიეს მუსიკალური ფესტივალი და აქაც ჩამონათვალი ვრცელია. ქართველი პიანისტი უკვე გამოვიდა მსოფლიოს სხვადასხვა პრესტიჟულ მუსიკალურ არენაზე, მათ შორის ამსტერდამის სამეფო საკონცერტო დარბაზის სცენაზე ნიდერლანდებში. და კიდევ ერთი სიახლე, რომელიც გადაცემის საწყისში აღნიშნეთ, დემნა გვასალიას დიზაინით შექმნილი ტანსაცმელი აქტუალობას არ კარგავს, ამჯერად ბალენსიაგას კრეატიულმა დირექტორმა იმ ადამიანებზე იფიქრა, რომლებსაც სამსახურში დრეს-კოდი აქვს, თუმცა ეს წესები არ მოსწონს და დათანხმება უწევს. ესპანურმა მოდის სახლმა ახალი დიზაინის ზედა გამოუშვა სახელად T-shirt shirt, რომელიც შემოდგომის 2018 წლის კოლექციაში შედის, ზუსტად ვერ გეტყვით მაისურია თუ პერაგი, უფრო ორივე ერთად და მისი ფასი $1290 გახლავთ. საქართველოში მიმდინარე მოვლენების შემდეგ სტუმრების ბლოგში ხვდებით ერთმანეთს რამდენიმე წამში დაგველოდეთ. 19 საუკუნის მეორე ნახევრის პერიოდული პრესა სავსეა ბარბარა ერისთავი ჯორჯერისადმი მიძღვნილი ლექსებით და მის შემოქმედებაზე გამოხმაურებებით. ყველა მათგანი აღფრთოვანებულია დავით ერისთავისა და ნინო ამილახვარის ასულის გამბედაობით. საჯაროდ გამოთქვეს საკუთარი მოსაზრებები საქართველოში მიმდინარე პროცესებზე და ჩაერთოს მოდერნიზაციის მოძრაობაში. ბარბარა ჯორჯაძე ქართული კულინარიული ლიტერატურის ფლაგმანი, ქალი, რომელმაც ერთ წიგნით შეკრა და შთამომავლობას გადასცა ქართული სამზარეულოს მთელი საგანძური. ბარბარა ერისთავი მწერალი და საზოგადო მოღვაწე ერისთავების ოჯახში დაიბადა და ჯერ კიდევ 12 წლის ასაკში ცოლად გაყვა თავად ზაქარია ჯორჯაძეს. მან ლიტერატურული მოღვაწეობა დაიწყო 1858 წლიდან ჟურნალ ცისკარში. მამებისა და შვილების ბრძოლაში მამების პოზიციას იცავდა. იგი რომანტიკული სკოლის წარმომადგენელია, მოგვიანებით ქართველი სამოციანელთა შეხედულებების გაიზიარა. წერდა ლექსებს, მოთხრობებს, პუბლიცისტურ წერილებს. მისი წიგნი ობოლი მარგალიტივით გვაქვს ქართველებს ბარბარა ჯორჯაძის სრული სამზარეულო. წიგნი პირველად 1874 წელს გამოიცა და მოკლე ხანში გაიყიდა. 1914 წელს კი მისმა ქალიშვილმა მანანა მესამე გამოცემა დაბეჭდა. იგი შესავალშიც აღნიშნავს, რომ ბარბარა ჯორჯაძე თავის წრეში იმ იშვიათ კატეგორიას მიეკუთვნებოდა, რომელიც საოჯახო საქმის კეთებას არ თაგილობდა და სხვებსაც ამისკენ მოუწოდებდა. წიგნში შემავალი რეცეპტები მას პირადად აქვს გამოცდილი. შეიძლება ითქვას, რომ ბარბარა ჯორჯაძის სრული სამზარეულო თავისი დროისთვის იყო ნოვატორული ნაბიჯი. წიგნში დაცულია ყველა ის კრიტერიუმი, რაც გააჩნია თანამედროვე კულინარიის სახელმძღვანელოებს. ბარბარა ჯორჯაძემ ფანჯარა გაჭრა ევროპაში და ევროპული სამზარეულოს ბევრი ნიმუში წარუდგინა მე-19 საუკუნის ქართულ საზოგადოებას. ამისი დასტურია ბიუშტექსი, მრავალნაირი ნამცხვარი, დესერტების მთელი ჩამონათვალი, შარლოტას ბლომანჟესა და სხვადასხვა სახის პუდინგის ჩათვლით. სწავლის პარალელურად ყოველთვის მუშაობდა და შედეგად ქვეყნის განვითარების საკითხებში სასარგებლო რეფორმატორადაც იქცა. განათლების სფერო, მეცნიერების მენეჯმენტი და სხვა მრავალი რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის ხელმძღვანელის ნაყოფიერ სამუშაო გამოცდილებაში. მანანა მიქაბერიძე გადაცემის სტუმარია, მოგესალმებით. ქალბატონო მანანა, უღრმესი მადლობა მოგბრძანებისთვის. არაჩვეულებრივი აურით მოვიდა ქალბატონი მანანა ჩვენ სტუდიაში და ნამდვილად დაამკვიდრა კიდეც. ვგრძნობ უკვე დიალოგის ძალიან მნიშვნელოვან აქცენტებს, რომელიც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ და კიდევ არაერთგზის გვექნება ასეთი აქცენტები დასასმელი და დასმული ჩვენ სტუდიაში. მადლობა მობრძანებისთვის კიდევ ერთხელ. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. უღრმესი მადლობა იმისთვის წინასწარ, რასაც ახლა ვისაუბრეთ. მეცნიერება არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელსაც სატელევიზიო პლატფორმის გარდა კიდევ მრავალი პლატფორმა ჭირდება დღევანდელ საქართველოში და იმედია, რომ წინ გადადგმული ნაბიჯები მით უფრო და მით უფრო გადაიღმება და შედეგსაც იმას მივიღებთ, რომელიც გვჭირდება და რომელიც ნამდვილად თვალსაჩინოა. სხვადასხვა საკითხის გათვალისწინებით. რა საქმიანობს ამჟამად შოთა რუსთაველის სახელობის
სამეცნიერო ფონდი. დავიწყოთ აქედან. მოდით მე ვიტყვი ძალიან ზოგადად, რომ ფონდი არის საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს საჯარო სამართლის იურიდიული პირი. ეს არის დამოუკიდებელი ორგანიზაცია, თუმცა ექვემდებარება სამინისტროს და არის ფაქტობრივად ერთ-ერთი ძირითადი დამფინანსებელი მეცნიერების საქართველოში. ანუ მისი მთავარი ფუნქცია არის მეცნიერების, ტექნოლოგიების და ინოვაციების სისტემის განვითარების ხელშეწყობა. ფონდს აქვს ძალიან მრავალფეროვანი პროგრამული პაკეტი, დაახლოებით 30-მდე პროგრამა გვაქვს, მათ შორის ნახევარი არის ეროვნული პროგრამები და ძალიან გვიამაყება, რომ გვაქვს საერთაშორისო ბილატერალური თანამშრომლობა ევროკავშირის წევრი ქვეყნების სამეცნიერო ფონდებთან და ასევე ჩართულები ვართ მულტილატერალურ პროექტებში, რომლებიც ფინანსდება ევროკავშირის კვლევის და ინოვაციების ჩარჩო პროგრამის ჰორიზონტი 2020-ის ფარგლებში. ზოგადად ჩვენ ამ ჰორიზონტის წევრი გავხდით, ასე ვთქვათ, ასოცირებულები გავხდით 2016 წლიდან და ქართველი მეცნიერები არიან უფლებამოსილები ზუსტად იგივე პირობებით. იყვნენ ჩართულები იმ პროგრამებში და კონკურსებში ევროკავშირის მიერ ადმინისტრირებულ კონკურსებში, რაც აქვს ვთქვათ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში მეცნიერებს. და ქართველი მეცნიერების მხრიდან არის დიდი ინტერესი და ჩართულობა ამ პროექტებში. რა თქმა უნდა, არის ინტერესი ძალიან დიდია და ამაზე ცოტა მოგვიანებით მოგახსენებთ. მე გავაკეთებ რამდენიმე აქცენტს, ვთქვათ, ფონდი რა ტიპის პროექტებს აფინანსებს. პირველი რაც უნდა ითქვას, ეს არის საერთაშორისო ნორმებისა და სტანდარტების შესაბამისად ფუნქციონირებადი ფონდი, ანუ მხოლოდ ღია კონკურსის საფუძველზე ხდება პროექტების დაფინანსება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შერჩევა ხდება რეალურად საუკეთესო პროექტების. ანუ კონკურენცია საკმაოდ დიდია, წელიწადში დაახლოებით 2000-მდე პროექტი შემოდის სხვადასხვა დაფინანსების სქემაში და მხოლოდ 300-მდე პროექტი ფინანსდება. აი წარმოიდგინეთ, სადღაც 18-20% არის ხოლმე საშუალო წარმატების ინდექსი. და წარმომიდგენია, რამდენი კრეატიული მიმართულება იბადება აქ. ძალიან ბევრი, ანუ ჩვენ არ გვაქვს სამეცნიერო პრიორიტეტი. ვაფინანსებთ ყველა მიმართულებას. მთავარი აქცენტი, მთავარი შერჩევის კრიტერიუმი არის გამორჩეულობა, ინოვაციურობა და შემდეგ ეფექტიანობა, თქვათ, სახელმწიფოებრივი ინტერესების მიმართებით. ანუ ეს არ არის მხოლოდ ფუნდამენტური კვლევები, ეს არის გამოყენებითი კვლევები, ეს არის ახალგაზრდა მეცნიერთა განვითარებისთვის სპეციალური პროგრამული პაკეტები, ეს არის საერთაშორისო თანამშრომლობის გაძლიერება, თქვათ, მეცნიერების, ტექნოლოგიების და ინოვაციების სფეროში და ასევე წვდომა, თქვათ, სამეცნიერო ინფრასტრუქტურაზე, ბაზებზე, გარკვეულ საერთაშორისო პროგრამებზე. მანანა, იმდენად ბევრი პროექტი და მრავალმხრივი პროექტი ჩამოთვალეთ, ნამდვილად საინტერესოა, რა მოცულობის თანხა იხარჯება პროექტების დასაფინანსებლად. როგორც აღვნიშნეთ უკვე, ფინანსები გამოყოფილია, ძალიან ბევრი კრეატივია, ძალიან ბევრი მეცნიერია ჩართული და იგეგმება თუ არა დაფინანსების გაზრდა და საჭიროება თუ ამის. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა. დაფინანსება ამ ეტაპზე ფონდს აქვს 22,280,000 ლარი წელიწადში და ხაზგასმით ვიტყვი, რომ 2012 წლის ბიუჯეტთან შედარებით თანხა გაზრდილი არის თითქმის საბჯერ. ანუ პროგრესი მატების აი ამ სისტემაში ჩადებული სახელმწიფო ბიუჯეტის თანხის არის ძალიან ხელშესახები. თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ეს არ არის საკმარისი. რეალურად ეს იზომება, ეგრეთ წოდებული ინდიკატორი არის, თქვათ, 0, რამდენი პროცენტი არის მთლიანი შიდა პროდუქტის ამ სისტემაში, მეცნიერების, ტექნოლოგიების და ინოვაციების სისტემაში ჩადებული ინვესტიციებიდან. ეს არის საქართველოსთვის 0,3%, რაც საკმაოდ დაბალია, თუ შევედრებით განვითარებულ ქვეყნებს, სადაც ეს არის 3, 2, 2,5 და საუკეთესო შემთხვევაში 4%-ამდე წადის. მაგალითები გვაქვს და თქვენც ჩართული ხართ ცხადია. ნამდვილად. მინიმუმ 1% მაინც. გაიზარდოს დაფინანსება. იცით რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო მიიღოს ეს გადაწყვეტილება და წლიდან წლამდე მოხდეს უფრო მეტი თანხების ჩადება მეცნიერების მიმართულებით. ოღონდ ეს უნდა იყოს ძალიან კარგად გააზრებული, სახელმწიფო სტრატეგიასთან შეთანხმებული, კოორდინირებული მუშაობის საფუძველზე მიღებული გადაწყვეტილება და არა მხოლოდ ის, რომ თანხა გაიზარდოს. ცხადია და უნდა იყოს გააზრებული, რას იღებს დღეს ქვეყანა მეცნიერებისგან და რა შეუძლია, რომ მიიღოს მომავალში.
იცით რა, ძალიან ბევრ საინტერესო რამეს იღებს, იმიტომ რომ ჩვენ ვაფინანსებთ აბსოლუტურად ყველა მიმართულებას. დაწყებული საბუნებისმეტყველო დარგებით, დამთავრებული სოციალური მეცნიერებებით, ჰუმანიტარული მეცნიერებებით და არის ერთი სტრატეგიულად მნიშვნელოვანი პრიორიტეტი, ერთადერთი, ეს არის საქართველოს შემსწავლელი მეცნიერებები და სწორედ აი ამ მიმართულებაში განხორციელებული კვლევები, რომელიც ძირითადად ეხება კულტურული, მატერიალური და სულიერული მემკვიდრეობის შესახებ კვლევებს და საქართველოს შესახებ კვლევების პოპულარიზაციას, ჩვენ ვთვლით, რომ ეს არის სახელმწიფოსთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი. ქალები თუ არიან ჩართულები ტექნოლოგიური მიმართულებით? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და იცით რა, მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვეამაყება ის სტატისტიკა, რაც გვაქვს. როდესაც გვაქვს სხვადასხვა საერთაშორისო ფორუმებში განხილვა ამ საკითხთან მიმართებაში, ან გენდერული თვალსაზრისით განაწილება როგორ არის, თქვათ, დაფინანსებულ პროექტებში, მე ვიტყოდი, რომ საკმაოდ კარგ მაჩვენებელს ვდებთ საქართველოს თვალსაზრისით. ეს რა თქმა უნდა დამოკიდებული არის დისციპლინებზეც, მაგრამ ის მომენტი, რომ აქ თქვათ რამენაირად ქალები იჩაგრებიან, ეს საქართველოს ნამდვილად არ აქვს. მსუყი გამოცდილება გაქვთ თქვენ ხელმძღვანელ პოზიციაზე უნდა გითხრათ, როგორც ქალბატონზე, რამდენად მარტივია დღეს ქალისთვის ხელმძღვანელის პოზიცია. ამ მიმართულებითაც მინდა თქვენი გადმოსახედიდან ვისაუბროთ. არსებობს თუ არა რაიმე ბარიერი, ან გქონიათ თუ არა მსუყი სამუშაო გამოცდილებაში რაიმე ბარიერი სწორედ ამ პოზიციის მიმართულებით? იცით რა, ვიტყოდი, რომ ზოგადად ხელმძღვანელის პოზიცია არ არის მარტივი და ახალს არაფერს არ ვიტყვი. არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და ფაქტიურად არის შემთხვევები, როცა 24 საათიან რეჟიმში გიწევს მუშაობა და ამაზე წუწუნს აზრიც არ აქვს, იმიტომ რომ შენ მიიღეს პოზიცია, იცი რომ შენი გასაკეთებელია საქმე, თუმცა როდესაც ქალი არის ხელმძღვანელი, მე ვიტყოდი, რომ ქალები ეს შეიძლება ჩემი სუბიექტური აზრია, მეტად პერფექციონისტები ვართ და შეიძლება უფრო მეტად მომთხოვნები ჩვენი თავის მიმართ და ამიტომ ეს შეიძლება გვირთულებს გარკვეულად საქმეს და არის კიდევ სახლის მომენტიც. თუ ქალს აქვს ყავს ოჯახი, ყავს შვილები მცირეწლოვანი, ხო? რაც არ უნდა დამხმარე ყავდეს მას ოჯახში, მაინც გარკვეულწილად უწევს გარკვეული საქმის კეთება. მე არ ვამბობ, რომ ეს ცუდია, მაგრამ ეს არის დამატებითი სამუშაო მისთვის და რაღაცა კი, ორმაგად უძლიერდებით, ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი. რომელი პროექტები შეუძლია ფონდს იამაყოს დღევანდელი გადმოსახედიდან და თუ შეიძლება დაგვისახელეთ სწორედ ის გამორჩეული რამდენიმე პროექტი, რომელსაც თქვენ როგორც ხელმძღვანელი გამოარჩევდით, რომელიც თქვენი ფონდის მიერ მიღებული დაფინანსებით განხორციელდა. იცით რა, ეს არის საკმაოდ რთული კითხვა, იმიტომ რომ არ მინდა ვინმე ვინმე ჩამონათვალი ვრცელია აქ. ძალიან ვრცელია, ძალიან საინტერესო პროექტები გვაქვს. მე პირველ რიგში გამოვყოფდი იმასთან დაკავშირებით, რომ არის 100 წლის თავი საქართველოს პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის აღსანიშნავი. ჩვენ გვაქვს სპეციალური პროგრამა ოქსფორდის უნივერსიტეტთან, საქართველოს შემსწავლელი მეცნიერებების კვლევითი პროგრამა, რომელშიც ამჟამად დაფინანსებული არის ძალიან საინტერესო მკვლევარი ბექა კოპახიძე, ახალგაზრდა პოსტდოქტორანტი და რომელიც მუშაობს აი ამ პირველი დემოკრატიული რესპუბლიკის არქივებზე, ვორდროპების კოლექციაზე, ბოდლიანის ბიბლიოთეკაში. ძალიან საინტერესო კონფერენცია გველოდება ივლისში და ის წარმოადგენს თავის პირველად, ასე ვთქვათ, უკვე მიღებულ კვლევის შედეგებს. ერთი ქალების ნარატივით ექსკლუზიური აღნიშნავდი აი ამ საკითხს. მეორე არ შემიძლია არ შევეხო, შარშან იყო სერიოზული გამოხმაურება, როდესაც საქართველოს აღიარეს როგორც ღვინის სამშობლოდ, ხო? აი ამ კვლევით საკმაოდ დიდი მულტილატერალური პროექტი იყო, რომელშიც გარკვეული წვლილი შეიტანა ფონდმაც ფუნდამენტური კვლევების მიმართულებით გრანტის გაცემის თვალსაზრისით ეროვნულ მუზეუმზე. აი ესეც საინტერესო. არის სოციალური მეცნიერებების მიმართულებით საინტერესო პროექტი, თქვათ, შარშან დავაფინანსეთ, არის ესეთი ევროპეიზაციის შესახებ დისკურსები, ვიზა ლიბერალიზაციის შემდგომ საქართველოში. ყველა მნიშვნელოვანი და აქტუალური საკითხი. აბსოლუტურად. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენი თანამშრომლობა გაგრძელდება ცხადია ყველა პროექტზე. სათითაოდ მოგვიწევს საუბარი და საინტერესო დიალოგი, იმიტომ რომ ნამდვილად საამოყოა და მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, საინტერესო დიალოგისთვის. მანანა მიქაბერიძეს უღრმესი მადლობა სწორედ იმ მამოტივირებელი დიალოგისთვის, რომელიც შემოგთავაზა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის ხელმძღვანელი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი და ჩვენთვის სასარგებლო სიახლით და ჯანსაღი ცხოვრების წესით არ ვღალატებთ ტრადიციას და ჩაის მოყვარულებს ვაცნობთ პალედეტეს მრავალფეროვან მიმართულებებს, თუმცა პალედეტეს სიახლების ფონზე ქალების ნარატივის სერიალში უკვე ყველა ჩაის მოყვარული გახდა დარწმუნებული ვარ. გვანცა სარალიძე, პალედეტეს ექსპერტ კონსულტანტი, არაჩვეულებრივი ენერგეტიკით და პოზიტივით გვერდება. გვანცა, მოგესალმებით.
Კვანცა გამარჯობა, მივესალმებით ქალთა ნარატივის მაყურებელს. დღეს უნდა გაგაცნოთ ისეთი ჩაი, აი დღევანდელ ამინც რომ ძალიან მოუხდება, ისეთი მშვიდი და სახლის ჩაი უნდა გაგაცნოთ. ეს არის როიბუში. ნუ ჩაი არა, ეს არის მცენარე, სამხრეთ აფრიკული მცენარე, რომელიც არის ბუნებრივად უკოფეინო. გარდა იმისა, რომ კოფეინი არ აქვს და საღამოსთვის იდეალურია და ნუ დღის ნებისმიერ მონაკვეთში იდეალურია, ასევე ის ძალიან კარგია, ის ძალიან სასარგებლოა, იმიტომ რომ რკინა შეიცავს დიდი რაოდენობით, შეიცავს ბეჭდგუფის ვიტამინებს დიდი რაოდენობით. ძალიან კარგია მათთვის, ვინც დიაბეტისკენ არის მიდრეკილი, რადგანაც სისხლში შაქრის რაოდენობას არეგულირებს, ასევე კარგია მათთვის, ვინც ალერგიისკენ არის მიდრეკილი, იმიტომ რომ ხელს უშლის ამშვიდებს როიბუში ძალიან და არის ძალიან სასარგებლო. ჩვენ გვაქვს როიბუში როგორც კლასიკური ვარიანტი, ასევე სხვადასხვა დანამატებით. ეს არის ერთ-ერთი ჩემი ფავორიტი დანამატი ვანილი, რომელიც არის უგემრიელესი. თუ როიბუშს დავუმატებთ ცოტა თავს და ცოტა ციტრუსს, გაცილებით უკეთ შევიქმნებთ მის გემონურთვისებებს და ასევე გაცილებით სასარგებლო გახდება ის. ამიტომ როიბუში დღის ნებისმიერ მონაკვეთში საღამოს იდეალურია და ძალიან კარგი ასევე ბავშვებისთვისაც და ძალიან მოსწონთ ბავშვებს. გვაქვს როიბუში კაკაოსთან ერთად, როიბუში ბერგამოტთან, სანელებლებთან და დიდი არჩევანი გვაქვს როიბუშის, ასე რომ ვთქვათ. ასევე კიდევ მინდა გაგაცნოთ მეორე ჩაი, რომელიც ასევე ძალიან საინტერესოა. როიბუშისგან განსხვავებით, მისი კოფეინი ძალიან მაღალია, იმიტომ რომ ეს არის მატეს, უფრო სპორტსმენების სასმელია, რადგანაც კუნთებზე ახდენს მატონიზირებელ ეფექტს და ვერ გრძნობენ დაღლას, იმიტომ რომ სამხრეთ ამერიკაში მატეს გარეშე ცხოვრება წარმოუდგენელია, ის ნაციონალური სასმელიც კია სამხრეთ ამერიკის ქვეყნების, აი ბრაზილიაში კარნავალი მატეს გარეშე წარმოუდგენელია, ასევე ეს არის სპეციალური მატეს დასალები ბომბილა და კალაბაში, ეს არის გოგრა. გოგრა თვითონ ეს მოვერცხლილი კალაბაში, რომელიც ანუ აქ მოთავსდეს მატე, შემდეგ წყლის ტემპერატურა 75-80 გრადუსი და მთელი დღის მანძილზე, ანუ სამხრეთ ამერიკაში ძალიან ბევრი ადამიანს ნახავთ აი ამ აქსესუარით ხელში. კიდევ კვანცა. ესე იგი სამხრეთ ამერიკაში წასვლა ჩვენ არ გვიწევს მატეს დასაგემოვნებლად, აქვე შეგვიძლია პალედეტეს არეალში ძალიან კარგად და ბედნიერად ვიგრძნოთ მატესთან ერთად თავი. ასევე როიბუშით დავიმშვიდოთ ნერვები, როგორც აღნიშნე და არაჩვეულებრივი დღე წარმართოთ ბედნიერად. კვანცა, უღრმესი მადლობა ჩართულობისთვის გადაცემაში. ქალების ნარატივი, მე გელოდებით კვლავ იმ სასარგებლო რჩევებით, რომელსაც გვაწვით ყოველკვირეულად. მადლობა დიდი ამ мотиваციისთვის დილიდან. კვანცა სარალიძე ჩართვა გქონდა პალედეტედან პირდაპირ არაჩვეულებრივი ენერგეტიკით, როგორც უკვე აღნიშნე და ჯანსაღი ცხოვრების წესის მოტივირებით. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგველოდეთ. დაანონსებული ინფორმაციით ხსნით უცხოეთში განვითარებულ მოვლენებს, ამერიკელი კინოპროდიუსერი ჰარვი ვაინშტაინი ნიუ-იორკის პოლიციაში ჩაბარდა. ვაინშტაინის ქმედება ლუსია ევანსის ბრალდებას უკავშირდება. ევანსის თქმით, კინოპროდიუსერი მასზე სექსუალურად ძალადობდა. პირველი ქალი, რომელმაც ვაინშტაინი დაანაშაულა, მსახიობი რამოლა გარაია. გვახსოვს, 1 მაისს ცნობილი გახდა, რომ ვაინშტაინის წინააღმდეგ სასამართლოში სარჩელი ჰოლივუდის მსახიობმა ეშლი ჯადმა შეიტანა. ის ერთ-ერთია იმ ქალბატონებს შორის, რომელიც ჰოლივუდელ პროდიუსერს სექსუალურ შევიწროებაში ადანაშაულებს. ვაინშტაინის სკანდალის შემდეგ პროდიუსერი ჯერ საკუთარი კომპანიიდან გააძევეს, ამერიკულმა და ბრიტანულმა პოლიციამ მის წინააღმდეგ გამოძიებას დაიწყო. ამასთან ის ბრიტანეთის და ამერიკის კინოაკადემიებიდან გარიცხეს და არ გამოგჩენია არც ერთი მიმდინარე მოვლენა ცხადია ქალების ნარატივის არეალში. ნიუ-იორკში ჩალმიანი ქალი პოლიციელი გამოჩნდა 20 წლის გურსო კაური, ინდური წარმოშობის ამერიკელი ქალბატონი გახლავთ, რომელმაც ნიუ-იორკის პოლიციის აკადემია მიმდინარე წლის მაისში დაამთავრა. იგი პირველი ქალი პოლიციელია ნიუ-იორკში, რომელიც ჩალმით გამოჩნდება ქუჩებში. დღეისათვის ნიუ-იორკში 190 სიკი სამართალდამცავი მუშაობს, 10 მათგანი ხალია, ჩალმა არის ერთ-ერთი აქსესუარი, რომელიც სიქების რელიგიურ წამს აღნიშნავს. ჩალმის ტარების უფლება აღნიშნული რელიგიის მქონე ქალებს 2016 წლის დეკემბერში მიეცათ და კაური გახდა პირველი ქალი, რომელმაც ამ უფლებით ისარგებლა და პრინციპში გახდა კიდეც მსოფლიოში ცნობილი ამ გადაწყვეტილებით და ნაბიჯით. მადრიდში 10,000-ობით ადამიანმა ესპანეთში კორიდას აკრძალვის მოთხოვნით აქცია გამართა. საპროტესტო აქციის მონაწილეებმა ხელისუფლებას მოუწოდეს ხარების მონაწილეობით ყველა
თხოვობრივი ღონისძიება აიკრძალოს. აქციის ორგანიზატორი მოძრაობა ხარების ბრძოლა ძალადობა იყო ორგანიზაციის მონაცემებით ესპანეთის დედაქალაქში გამართულ დემონსტრაციაში 40,000-ზე მეტმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა. დემონსტრანტებმა ხარების ბრძოლას ესპანეთის ეროვნული სირცხვილი უწოდეს აქვე, მათ ასევე ცხოველთა დაცვის შესახებ კანონმდებლობის გამკაცრებაც მოითხოვეს. აქციას 170-მდე ორგანიზაციამ დაუჭირა მხარი. კორიდა ესპანეთის კულტურულ მემკვიდრეობად არის აღიარებული ვიცით და ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები აქციის შემდეგ. ევროსაბჭოს შენობასთან 4500 წყვილი ფეხსაცმელი გამოფინეს. აქცია პერფორმანსი ბოლო 10 წლის განმავლობაში ღაზის სექტორში მოკლულ ადამიანებს მიეძღვნა. ამის შესახებ წერს ერთ-ერთი სტატიის ავტორი ღონისძიების ორგანიზატორებმა. ამ ფორმით ევროკავშირს მეტი პრაქტიკული ნაბიჯის გადადგმისკენ მოუწოდეს იმპროვიზირებული მემორიალი ევროსაბჭოსთან მაშინ გაიმართა, როდესაც შენობაში ორგანიზაციის პირველი დიპლომატები იკრიბებოდნენ. ღონისძიების ორგანიზატორები განმარტავენ, რომ ფეხსაცმელები მათ მოქალაქეებისგან შეაგროვეს, რასაც რამდენიმე დღე მოანდომეს. 2008 წელს ღაზას სექტორში ომის დროს 4500 ადამიანი დაიღუპა. ამას გაერთიანებული ერების ორგანიზაციის მიერ გამოქვეყნებული ოფიციალური ანგარიშიც მოწმობს, დაპირისპირება 2008 წლის 27 დეკემბრიდან 2018 წლის 18 იანვრამდე გრძელდებოდა. და ამ ორი საინტერესო და აქტუალური საკითხით სტუმრების ბლოგში ვრუნდებით, დაგველოდეთ. დენის კოუთსი 2.5 მილიარდი ამერიკული დოლარის შემოსავლით ქალების ნარატივში ერთვება. დაიბადა 1967 წელს დიდ ბრიტანეთში. სკოლაში სწავლის დროს კოუთსი მამის აზარტული თამაშების დაწესებულებაში მოლარედ მუშაობდა. სკოლის დამთავრების შემდეგ ბუღალტერი გახდა და მამის საქმეებს გაუძღვა. 2000 წელს დენისმა იყიდა დომეინი bet365.com და 15 მილიონიანი ბიზნეს სესხით 2001 წლის მარტში აამუშავა ონლაინ გემბლინგის დღესდღეობით ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ვებგვერდი. bet365 ასევე ფლობს ინგლისური პრემიერ ლიგის საფეხბურთო კლუბ Stoke City-ს. დენისი Forbes-ის მილიარდერ ქალთა სიაში თავისთავად საპატიო ადგილსაც იკავებს. bet365 დაარსების დღიდან მალევე გახდა მსოფლიოს ერთ-ერთი უდიდესი ონლაინ სათამაშო კომპანია, რომლის ნახევარი წილიც დენის კოუთსის ძმას, ჯონ კოუთსს ეკუთვნის. 2012 წლის აგვისტოში დენისმა შექმნა ფონდი, რომლის მეშვეობითაც ქველმოქმედებას ეწევა. ის ეხმარება დუგლას მაკმილანის ჰოსპიტალს, ასევე ურიცხავს სტუდენტებს სტიპენდიას. ფონდმა ასევე დადო პირობა, რომ 230,000 ევროს წმინდა იოსების კოლეჯში გადარიცხავს. 2015 წლის მარტში მსოფლიოს უდიდესმა ონლაინ სათამაშო კომპანიამ განთავსებული ფსონებით 51.6 მილიარდ ამერიკულ დოლარს მიაღწია. მისი სასარგებლო საქმიანობით ხშირად დავინტერესებულ ვართ და განვიხილავს კიდეც სხვადასხვა სატელევიზიო ფორმატში აქტიური და მსუყე სამუშაო გამოცდილების გასაზიარებლად აქტუალურ საკითხებთან ერთად მაინსპირირებელი ნარატივი გველის ნინია კაკაბაძე საზოგადოებრივი მაუწყებლის 3-ე საბჭოს წევრი 4 შაბათის გადაცემის სტუმარია. უღრმესი მადლობა ნინია მობრძანებისთვის. ეს რეგალია აღნიშნეთ და პირველ პოზიციაზე წამოვწიეთ, თუმცა უამრავი რეგალია გვახსოვს თქვენს ხარჯზე მსუყე სამუშაო გამოცდილებაში მრავალი წლის რეგალიები არა მაქვს და არ მქონია არასოდეს. ეს რეგალია ნიშნავს, რომ რეგალია უკვე არსებობს და კიდევ სხვა მიმართულებები გვახსოვს თქვენ მსუყე სამუშაო გამოცდილებაში, სწორედ ამის აღნიშვნა მინდოდა. მადლობა მობრძანებისთვის. შეგვიძლია პალიდეტეს ჩაი დავაგებოვნოთ იმისთვის, რომ დიალოგი წარიმართოს. დიდი სიამოვნებით. კომფორტულ გარემოში. ამ მაღაზიის მომხმარებელი ვარ. ეს ძალიან გვახარებს, გაუხარდება ახლა ბანკსარანდის, რომელიც ახლა ხანს იყო ჩართვაში. ცოტა ძვირია, მაგრამ გემრიელი. რაც თავარია ხარისხია, ნამდვილად. აქტუალური საკითხით უნდა დავიწყოთ საუბარი. ნინია კაკაბაძე საზოგადოებრივი მაუწყებლის წინააღმდეგ სასამართლოს მიმართავს გავრცელდა ასეთი ინფორმაცია ცოტა ხნის წინ. იმის გამო, რომ გამოთხოვილი ინფორმაცია არ მიაწოდეს, თუმცა ეს არ შედგა, როგორც აღნიშნეთ უკვე ეთერს გარეთ და ახლა ეთერში უნდა განვიხილოთ, რატომ ითხოვდით გადაცემების მთლიანი დაფინანსების ინფორმაციას ნინია? ფიქრობდით, რომ სამართლიანობის პრინციპი იყო დარღვეული და ხელფასების გადანაწილება არასამართლიანი? ამ შემთხვევაში რაც ვფიქრობდი, შეიძლება ძალიან მეორე ხარისხოვანი იყოს. თავარი არის ის, რომ მოგეხსენებათ ახლად არჩეული წევრი ვარ სამეთვალყურეო საბჭოსი. სამეთვალყურეო საბჭოს სულ ორი ფუნქცია აქვს, ესეთი უმთავრესი, რომელიც საკმაოდ რთული არის, მაგრამ ეს არის როგორც ბიუჯეტის კონტროლი, ასე მეორე არის პროგრამული პრიორიტეტები. ანუ საბჭო განსაზღვრავს ამ პროგრამულ პრიორიტეტებს და შემდეგ მთლიანად მაუწყებელმა ეს უნდა შეასრულოს და უნდა აკონტროლოს, რამდენად სრულდება ამ განსაზღვრული პრიორიტეტები. აგრეთვე ბიუჯეტის კონტროლი. იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც შევედი და მხვდა ინფორმაცია, რომ ბოლო
კვარტალში, ბოლო პერიოდში კიდევ არის გაზრდილი მომატებული ხელფასები. ამავე დროს დაემთხვა ის, რომ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ გამოაქვეყნა კვლევა, სადაც მითითებულია, რომ ბიუჯეტი არ არის ჩაშლილი, სახით გადმოცემული, ანუ რაღაცები არის, რაც უმეტესობა არ გასაჯარავებულა. მათ შორის საბჭოს არ მიუღია ამაზე ამომწურავი ინფორმაცია. ვიფიქრე, რომ უნდა დავინტერესდე კი არა და დამაინტერესა ისედაც ისეთი გადაცემების ბიუჯეტმა, რომელიც არის წამყვანი გადაცემების, იგი მთავარი ფოკუსი კეთდება სწორედ აი ამ საინფორმაციო გამოშვებაზე და პოლიტიკურ გადაცემებზე, იგულისხმება ток-შოუები. ყველაზე მეტი ბიუჯეტიდან ახლა საერთო დიდი ბიუჯეტი მაქვს, საერთო ბიუჯეტის 50% სახელმწიფო ბიუჯეტი არის და ამ 50%-დან უდიდესი ნაწილი სწორედ აი ამ გადაცემებს უკავია და ვიფიქრე, რომ ძალიან ინფორმაციული იქნება, თუ კი ვნახავ მაგალითად ამ გადაცემებში დასაქმებულ ადამიანებს რამდენი აქვთ ხელფასი. ეს ინფორმაცია მიიღეთ. მით უმეტეს, რომ იყო ეჭვირო, არის საკმაოდ ისეთი დიდი დისბალანსი მათ შემოსავლებს შორის. ეხლა ის დოკუმენტი, რომელიც მე ვნახე, ბოლოს წარმომიდგინეს, რატომაც საბოლოოდ აღარ წავედი მე სასამართლოში, იმიტომ რომ რაღაცნაირად ყველა ვადები შეასრულეს, ჩაასხდნენ, ოღონდ ეს ვადები კანონთან არ იყო კავშირში, თვითონ დააწესეს ეს ვადები. მაგრამ საბოლოოდ გადმომცეს და ვნახე და მინდა ვთქვა, რომ ეს იყო რაღაცნაირად ინფორმაცია მივიღე, ესეთი რაღაცა ტრაგიკული დისბალანსი იმ სურათში, რომელიც მე ვნახე, არ არის. ამიტომ არაფერი განსაკუთრებული არ მომხდარა. აქ განსაკუთრებული იყო ის, როდესაც მე ინტერესი გამოვხატე, თვითონ თანამშრომლების მხრიდან წამოვიდა რაღაც საოცარი აგრესია, თუ რატომ ვითხოვ და მე ახლა მივედი საზოგადოებრივ მაუწყებელში იმისათვის, რომ ავრიო ძლივს დალაგებული ეგრეთ წოდებული სიტუაცია და რაღაცა თვითონ ჩავარდნენ ძალიან ესეთ მდგომარეობაში, ამან შექმნა ბევრი ეჭვიც და ხმაურიც, თორე არაფერი განსაკუთრებული არ მომხდარა. საბჭოს წევრები ყოველთვის ითხოვენ ამ ინფორმაციას და იღებენ კიდე. ეს ბუნებრივი პროცესია ნამდვილად, დალაგებულ თუ არეულ ახალ პოზიციაზე უნდა გკითხოთ, რითი დაიწყეთ საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორცვში მუშაობა და რა არის თქვენი პრიორიტეტული პირველი ნაბიჯები? სულ ახლახანს ეს რაზეც ვისაუბრე, ეს იყო ჩემი ვთქვათ, ინდივიდუალური გადადგმული ნაბიჯი, მარტო მე გამოვითხოვე ეს ინფორმაცია. მეორე რომ მივედი მე სამართალყურეულ საბჭოში, უკვე დაწყებული იყო მუშაობა პროგრამულ პრიორიტეტებზე, ამ საბჭოს ძველმა შემადგენლობამ ამაზე უკვე დაიწყო დაწყებული ქონდა მუშაობა და პრაქტიკულად უკვე ბოლოში იყვნენ გასულები და ეხა ჯერ კიდევ ვაგრძელებთ, უკვე ძალიან ცოტა დარჩა ალბათ 1-2 შეხვედრა საკმარისი იქნება იმისათვის, რომ საბოლოო ვერსია გამოვაქვეყნოთ და შემდეგ ეს უნდა გამოქვეყნდეს. არსებობს კონკრეტული ვადები და საზოგადოების ნებისმიერ ჯგუფს თუ წევრს აქვს უფლება, რომ ჩაერთოს ამ დისკუსიაში და თავისი შენიშვნები თქვას, რამდენად მისთვის მისაღებია, რა აკლია, რა არის აუცილებლად გასათვალისწინებელი. ამიტომ ეხა ჩვენ მუშაობთ პროგრამულ პრიორიტეტებზე, რაც ასევე საკმაოდ რთული პროცესი არის, იმიტომ რომ განსხვავებული მოსაზრებების ადამიანებისგან შედგება ეს საბჭო, ყველას თავისი პრიორიტეტი აქვს. ჩემი პრიორიტეტები რამდენიმე ადამიანისთვის არ არის მისაღები და პირიქითაც ვიტყვი, რომ რადიკალურად ესე მიუღებელი არის, არ მეთანხმებიან, ჩხუბობენ და იქ დიდი ეს გვაქვს ასე. ძალიან მომწონს ნინიასთან დიალოგი ყოველთვის, ესეთი პირდაპირი და უშუალო. სწორედ აი ამის გათვალისწინებით, ამ შესაძლებლობებით და ამ ბორდის წევრებით შესაძლებელია თუ არა თქვენი მიზნების განხორციელება ამ გადმოსახედიდან და რა არის მთავარი მიზანი? იცით რა არის ხა მთავარი მიზანი ძალიან დიადია. რამდენად მოგწონს BBC, მაგრამ არ ვიცი მე მოგეხსენებათ ჯერ ერთი არის ის, რომ მე სულხან სალაძის ვაკანსიაზე ვარ შესული მხოლოდ 2 წლით. ამ 2 წლის განმავლობაში რაც შემიძლია და ჩემს ძალებში არის, ყველაფერს გავაკეთებ, არ დავიშურებ არც დროს, არც ენერგიას და არაფერს. იმისათვის რომ რაღაცეები გავიტანო, ვიბრძოლებ ამისათვის, მაგრამ რას მოვახერხებ ეს მეორე საკითხია. იმიტომ რომ საკმაოდ დიდი წინააღმდეგობა არის შიგნით და აი ეხლა მაგალითად აი ამ პროგრამულ პრიორიტეტებზე მუშაობისას გამოჩნდება რეალურად რა შეგვიძლია რომ გავაკეთოთ რა, იმიტომ რომ მაგალითად არის პუნქტი სიტყვაზე ვამბობ, რომელიც შეიცავს თქვათ ადამიანის უფლებებზე, აი ამ საკითხებზე, სხვადასხვა ტიპის მედია პროდუქტის შექმნას. ეს იქნება თქვათ, ეს პროდუქტი იქნება საინფორმაციოში ინტეგრირებული თუ სხვადასხვა გადაცემებში, ეს მე შეიძლება მენეჯმენტთან ერთად დაკონკრეტდეს, მაგრამ პრიორიტეტებში აუცილებლად უნდა იყოს ჩემი აზრით, აუცილებლად უნდა
იყოს მითითებული, იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრობთ ქვეყანაში, სადაც ჯერ ისევ განვითარებადი დემოკრატიის სახელმწიფო ვართ, ჯერ ისევ ძალიან უხეშად ირღვევა ადამიანის უფლებები, სულ რამდენიმე დღეების წინ ჩვენ ნახეთ ის, რომ მაგალითად 17 მაისს LGBT თემის წარმომადგენლები ქუჩაში ვერ გამოვიდნენ, იმიტომ რომ შეაშინეს და იმიტომ რომ მართლაც ძალიან დიდი საფრთხე იყო, იმიტომ რომ ეს აგრესიული ჯგუფები არიან, რომელიც თავს ესხმიან და იმუქრებიან იმით, რომ გაანადგურებენ. ამ ხელა პრობლემების წინაშე ვდგავართ, ეს ერთადერთი არ არის, ქალთა მიმართ ძალადობა იცით როგორი პრობლემური არის ამ ქვეყანაში. ასეთი ბევრი არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ადამიანების უფლებები, ჩვენ თითქოს ვსაუბრობთ, რაღაცა პანდუსები გავაკეთეთ და თითქოს ამით ამოიწურა მათი პრობლემები, ძალიან ბევრი არის. და ამიტომ ჩემი მიზანი არის და პირველ რიგში ეს მინდა რომ რაღაცნაირად პრიორიტეტებში იყოს ასაღული, რომ ეს იყოს სწორედ პრიორიტეტული, რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი ჩემი აზრით უნდა იყოს პირველი მთელ მედია ბაზარზე, რომელიც ამ თემებზე ყველაზე ხშირად, ყველაზე მწვავედ, ყველაზე კარგად ისაუბრებს და აბსოლუტურად ამომწურავ ინფორმაციას მიაწოდებს მოსახლეობას, იქ მოსახლეობას ეტყვის მაგალითად, რომ ჰომოსექსუალობა მაგალითად გადამდები არ არის. აი რაღაცა ძალიან ბევრი სამუშაო გვაქვს ჩვენ გასატარებელი. ამ უფლებების აი ამისა აქ ძალიან ბევრი წინააღმდეგობა ხდება, ცოტა ხნის წინ გამოქვეყნდა კიდევაც ვთქვათ ერთ-ერთი წევრის კომენტარები, რომელიც ესეთი აშკარად გამოხატული ჰომოფობია არის. რომლისთვისაც სიტყვა ლესბოსელის ალანძღავი ყველაზე ცუდი სიტყვა არის, ამას იყენებს და ეკა გიგაურის მიმართ, რომელსაც მათ ანუ მისმა ორგანიზაციამ რაღაც ანგარიში გამოაქვეყნა და იმისათვის, რომ ეს ორგანიზაცია და მისი თავმჯდომარე გაელანძღა, ასე ვთქვათ, გამოიყენა ეს სალანძღავი სიტყვა. სალანძღავად გონია, რომ ეს არის ყველაზე დიდი შეურაცხყოფა საერთოდ ადამიანს რომ მიაყენა. მაგრამ აქ პრობლემა ის არის, რომ ეს ადამიანი მაგალითად არის ჩამოყალიბებული ჰომოფობია რა. იქ არის გია იაკობაშვილი, რომელიც როგორც კი LGBT ამ 400-ს დაინახავს სადმე მაშინვე სახე ეცვლება და მაშინვე მისთვის ეს არის ძალიან დიდი პრობლემა ის რომ პრიორიტეტებში ვთქვათ აი ეს 400 ფიგურირებდეს. ამიტომ წინააღმდეგობები ძალიან ბევრი არის, ძალიან ბევრი საბრძოლელი არის, ნახოთ რა იქნება და როგორ იქნება. ჩემი მიმართულება ეს არის, იმიტომ რომ მე არა ვარ ფინანსისტი ვთქვათ, მე არა ვარ ეკონომისტი, იქ რომ რაღაც ისეთ საკითხებზე გავამახვილო ყურადღება, ჩემთვის მნიშვნელოვანი და პრიორიტეტული არის ეს თემები და პრინციპში ქვეყნისთვის პრიორიტეტული თემები. რაც მთავარია, ჩემი მიზანი არის, რომ საზოგადოებრივი ტელევიზია მართლაც იყოს მაუწყებელი, მთლიანად იყოს ის მაუწყებელი, რომელიც იქნება ამ საკითხში პირველი ლიდერი და ეს იქნება, რომელიც მართლაც განურჩეულ წვლილს შეიტანს იმისათვის, რომ ეს სამოქალაქო ცნობიერება ამაღლდეს ამ ქვეყანაში და ადამიანის უფლებების შესახებ მოსახლეობამ გაცილებით მეტი იცოდეს, იმიტომ რომ განათლების პრობლემა ვიცით, რომ ძალიან აშკარად დგას. რა თქმა უნდა. ის ვიგმართავს სხვა კამპანიებისთვის, სწორედ ამ მიზანს ემსახურება ჩვენი გადაცემის პლატფორმაც ქალების ნარატივი. რაც ძალიან მიხარია და ამას კერძო არხები რო აკეთებენ, არა, პირველი ამას უნდა აკეთებდეს საზოგადოებრივი მაუწყებელი. მისი ვალდებულება არის ეს კანონში აღნიშნოთ, რომ არა მხოლოდ LGBT საკითხები, არამედ მთლიანად კომპლექსურად არის ეს უფლებების ეს LGBT საკითხები ეხლა უბრალოდ ყველაზე მწვავე, ყველაზე მეტად ტკივად, ყველაზე მეტად პრობლემური არის. ეხლა რამ სწორედ განხილვაზე ვამბობდი, რომ 10 წლის წინ მაგალითად ეთნიკური უმცირესობების საკითხი და პრობლემა გაცილებით უფრო მწვავე იყო ვიდრე დღეს. ეს არ ნიშნავს, რომ დღეს მათი პრობლემა აღარ აქვთ და ყველაფერი მოგვარებულია და ეთნიკური უმცირესობების უფლებები ჩვენს ქვეყანაში დაცული არავითარ შემთხვევაში, მაგრამ მე ხო დიდი ხანი ამ ყველაფერს ვუყურებ და ჩართული ვარ რა. 10-15 წლის წინ მათ შეიძლება ფიზიკურადაც დევნიდნენ. 20-25 წლის წინ კიდევ უფრო მეტად. დღეს თქვათ შესაძლებელია აი ესეთი მძაფრი პრობლემა აღარ აქვთ, მაგრამ აქვთ სხვა ტიპის პრობლემები. 5-10 წლის წინ ჯერ კიდევ რელიგიური უმცირესობების პრობლემები გაცილებით უფრო მკვეთრი, გაცილებით უფრო მწვავე იყო. ხო, გვახსოვს ყველას არა, იეყოვას მოწმეებს, როგორ დაძდევდნენ და ურტყამდნენ და დევნიდნენ და არბევდნენ. ახლა დღეს მეტნაკლებად ეს პრობლემა მოგვარებულია, მიუხედავად, რომ აქაც ვამბობ, რომ ბოლომდე რა თქმა უნდა, დღეს ყველაზე მწვავე შეიძლება ითქვას, რომ სწორედ სექსუალური უმცირესობების პრობლემა არის ყველაზე აქტუალური, ყველაზე მწვავე. ამიტომ ამაზე უნდა გავამახვილოთ აუცილებლად ყურადღება.
ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებს ეხებით, რომლის მიმდინარეობასაც აუცილებლად მოვიკითხავთ. ცხადია, თუ თქვენ კომფორტულად იქნებით. ძალიან გამეხარდება, იმიტომ რომ საზოგადოება მოვწყობთ, თქვენიც არის, თქვენ საფინანსებთ და თქვენი ტელევიზიის ნებისმიერი თანამშრომელისაც არის. ნამდვილად და არაერთგზის ვიქნებით ჩართული ამ პროცესში, ნამდვილად საინტერესო ინიციატივა, რომელსაც აუცილებლად მივადევნებთ თვალყურს. გადავინაცვლოთ უკვე თქვენი პორტფელის შექმნაზე. გარდა ამ მნიშვნელოვანი საკითხებისა, ძალიან მნიშვნელოვანი ნაყოფიერი სამუშაო გზა განვლეთ. დიალოგის საწყისში მე აღნიშნე და არანაირი რეგალიები მე არ მაქვსო, მაგრამ ნამდვილად ნაყოფიერი საქმე სხვადასხვა მიმართულებით და საინტერესოა სწორედ კინომცოდნეობიდან ჟურნალისტიკაზე გადასვლის პროცესი რა იყო პირველი პროფესიული არჩევანის ინსპირაცია თქვენთვის? იცით რა შეასაქმე, ეს იყო რაღაცნაირი სხვა გზა რომ არა გაქვს და ამას ირჩევთ, რომ მე 90-იან წლებში ვისწავლე და დავამთავრე კინომცოდნეობა. ეს იყო ის პერიოდი, როდესაც ჩვენთან უკვე კინოთეატრებიც გაუქმე, აღარ არსებობდა, პრაქტიკულად შეუძლებელი იყო თანამედროვე სოფლიო კინოს რაღაც ფილმების ნახვა, არ შემოდიოდა კასეტები. ერთი სიტყვით პრობლემური პერიოდი იყო, იმისათვის რომ მუშაობა დამეწყო, პირველი სამუშაო ჩემი ადგილი იყო მეორე არხზე, ზაზა დარასელი იყო მაშინ ხელმძღვანელი მეორე არხის და მის პირობებში და არა, იქაც გადაცემას ვაკეთებდი, რომელიც კინოს ეხებოდა, ეს არ იყო ჟურნალისტიკა. თავისთავად მე ჟურნალისტიკაში, აქტიურ ჟურნალისტიკაში არც არასდროს არ მიმუშავია, ჩემი ჟურნალისტიკა შემოიფარგლება ბლოგერობით, იმას რომ მევწერ ბლოგებს. ძალიან საინტერესო ბლოგები იყო. და ერთი გამონაკლისი იყო მაშინ, როდესაც ძალიან ხანმოკლე დროით, მაგრამ ვიმუშავე რუსთავი 2-ზე, ეს იყო 2004 წელს ვარდების რევოლუციის შემდეგ, სულ რამდენიმე თვით ვიმუშავე გადაცემაში, ყველას კარგად ახსოვს, რომელსაც მაშინ კვირა ერქვა, მაგრამ რეალურად ხო პოსტსკრიპტუმის ვარიანტი იყო, შემდეგ ნაციონალური მოძრაობის და მიშა სააკაშვილის თაოსნობით ეს გადაცემა ძალიან მალე დაიხურა, იმიტომ რომ 2004 წელსშივე იყო უკვე კრიტიკული, თლიანად დაშალეს ეს გადაცემა, გადაანაწილეს თანამშრომლები. ეს სულ ეს იყო ჩემი თქვათ ესეთი ჟურნალისტური სამუშაო. დანარჩენი არის ძირითადად უკავშირდება ბლოგერობას. ახალ რადიო პროექტს ხომ არ ველოდებით? რადიო გადაცემებიც არის ყოველთვის ისეთ ადამიანი გადაცემები, რომელიც თოქ-შოუები თუ არ ვიცი რა ქვია, ხო აი ამ ფორმატს, როდესაც ერთი ან ორი სტუმარი ყავს და საუბრობ. One to one. და იყო ძირითადად ხო ეხებოდა თემებს, რომელიც უკავშირდება ასე ვთქვათ, საზოგადოებას, ადამიანის უფლებებს და ესეთ საკითხებს. ესეც ტიპიური ხა ჟურნალისტიკას ვერ დავარქმევ. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივები თქვენს გარშემო, არაერთი სტატია გვახსოვს კიდევ სხვადასხვა ჟურნალში, როდესაც ველოდებით ბლოგის სახით ნამდვილად გვაქვს სახეზე და უამრავი უკვე დიდი ხანია ეგეც შევწყვიტე. და ველოდებით ამ მიმართულებითაც სამმავლო გეგმებს. ერთი მნიშვნელოვანი კითხვა უნდა დავსვა, ბანალური, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი, ჯანსაღი ცხოვრების წესი თქვენს ცხოვრებაში. იმდენად კარგად გამოიყურებით მიუხედავად სამუშაო გადატვირთული რეჟიმისა, რომ მგონია რომ ყოველთვის ნინიასთან ასოცირდება სპორტი რაღაცა აქტიური სპორტი. იცით რა, ერთადერთი სპორტი, რომელიც ძალიან მიყვარს, ან ბეზრდება და თუ ვახერხებ ყოველ დღე შემიძლია რომ ვიარო, ეს არის სურვა. წყალი და მაქვს ხოლმე რაღაც ჩავარდნები რამდენიმე თვიანი, მაგრამ ძირითადად ვახერხებ, რომ ყოველთვის ვცურავ. აი, რამდენად ჯანსაღი სპორტია სურა. ჩვენი დიალოგის შემდეგ შესაძლებელია ნინია სწორედ ჯანსაღი ცხოვრების წესით დაკავდეს, თან სპალიდეტეს ჩაის დაგემოვნების შემდეგ. სხვა ტიპის ვარჯიშები ცოტა მღლის და ძალიან დაღლა არ მიყვარს ხოლმე და ცურვა არ მღლის. თან გვადუნებს და თან სპორტულად უგრძნობს თავს. უღრმესი მადლობა ძალიან საინტერესო დიალოგისთვის და ძალიან საინტერესო აქცენტებისთვის, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ სწორედ ჩვენი გადაცემის ფორმატში გავაგრძელოთ დიალოგი მნიშვნელოვან საკითხებზე. თუ რა თქმა უნდა იქნება თქვენი ნება. უღრმესი მადლობა მოგზაურობისთვის. დიდი მადლობა. ნინია კაკაბაძე საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, მამოტივირებელი და საინტერესო ნარატივით ცხადია. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე, მორიგი აქტუალური საკითხების განსახილველად. ბედნიერით.